სერვანტესი Дон კიხოტე - წიテლი ღვინო. სანჩო პანს ამ თელ დღეს კნესოდა. ჩვენი კეთილშობილი აზნა ორი კიჩუ მათ მიუყვებოდა გზას. და თავის ტობოსელს მთunatახავზე ფიქრობდა. მოხედიალერაინცხום სწორი დულსინიატობოსელისთვის სურდა მიეძogna მომავალის საგმირო საქმეები. მართალია უსამართლობა ყлаваარსებობდა, მაგრამ Дон კიხოტე ლამანჩესხომ ალალი გულიცურდა ყველა პErrorReportების დამარცხება ამ ქვეყნად. სწორედ ამიტომ მეატოვა ყველაფერი და სახელის მოხვეჭა გადაწყვიტა სამშობლოს სადიდებლად და ბოროტებასთან საბრძოლველად ფათერაკებიან ზას დაადგა. რაინდმარი წოდა: "სად მიიყვან და ეს გზა? მაგრამ მასurada ესვენეთის მიწაზე იარახას ხმოს ებლო. სანამ სიკეთეს აბოლოოდ არ წლებდა ბოროტებას. იმ საღამოს რომელიმე ფუნდუქში შევლასა და დროის და კარბასას სწორედ იმიტომ აღარ აપીებდა ჩენი რაინდი რომ ფიქრობდა იქნებ სადმე ვინმე შემიდახმარება და შველას ჭირდებაო ალბათ ასეც მოიქცეოდა გზას გააგრძელებდა სანჩო პანსას წუწუნს რომ არ შეეწუხებინა ერთი ღამით მაინც რომარ დაესვენა სანჩო მათლად ვერა შეძლებდა დაბეშვილი გვერდებით Си арударот саучнаби, მაგრამ ნანატრი დუქანი გამოჩნდა, დონキხოტე მგზიდან გადაუხვია. მას პინცელები ძალიან გულყის ხმერები აღმოჩდნენ და სტუმრები თავაზიანად მიიწვის ვაშშამზე, მაგრამ ჩვენი და გრილი მგზავრების სუფრასთან დითხან არ გაჩერებულა. დონキხოტესა და სანჩო პანსას საძინებელი ოთახი პირველი თხოვნის თანავე მოумსადეს. და რაინდის სੁਰვილის ამებრ რამდენიმე თოკი ღვინოს მიarctes ოთახში სტუმრის ფრი და ღვინის ესოდენ მოჭარბებული ჭურვილი და სიყვარული ცოტა კი გაუკვირდა მას პინძლებს მაგრამ ფუნდუქის პატრონ ზედმეთი არაფერი უკითხავს ისე დაემშვიდობა მათა უშფოთველი ძილი უსურვა უკვე ყევას ღრმა დეძინა როცა გამის გასათევად წore და ამ ფუნდუქს მოადგენ Донკიხოდეს მეგობრები დაλαખી და მგვდელი и сини тавиант ламанчел мეგობარს და თანასოფレス ეძებდნენ და რა თქმა უნდა არიწოდენ რომ ოთახში რომლის კარი სასადილოში გამოდიოდა სწორედ იმ ახირებულ კაც ეძინა ვისი შინ დაბრუნებაც განეзраხат და ვის გამოც ამხელა გза გამოევლოთ გვარიანად დაღლილი მგზავრები ჩუმად შეექცეოდნენ ვახშამს მაგრამ ცოტახანს სიჩუმე დაირყა და ოთახის კარი გაიყო იქედან გამოვარდა აგერვე პლისანჩო პანსა, რომელმაც თანასოფლლები ვერც კი იცნო და განწირული ხმით მიმართა და ლაქსა დამგდел. მიშველეთ, კეთილშობილებო ადამიანებო, ჩემი ბატონი მეება ურჩულს ებრძვის, უzarmazari თავი უკვე მოაჭრა, მაგრამ ურჩული მაინც არ გნებდება. რა სისულელეებს პოდავ სანჩო გაბრაზებით მიმართა მუდელმა, მაგრამ შეშინებული სანჩო პანსა დაბეჯიფთებით იმეორებდა. ჩემი თვალით ვნახე რომ მთელი ოთახი მოკლული ურჩხული სისხლითა მორწყული ის კი თა მოჭრილი მაინც გააფთრებული ებზვის ჩემ ბატონს სანჩო მიხელი იმ ოთახისაკენ გაიშურა საიდანაც მართლაც საშნელი ხმები გამოდიოდა დაλαკმა დამგდелმა ჯერ ფუნდუქის პატロンს გადახედას და მეორე ყველანი იმ ოთახისაკენ დაიწრენ საიდანაც წუთის წინ სანჩო გასა გამოვარდა არიშე აღეს და ზღურブルზე გაჩერდნენ. დონキხოტი ღამის პერანგის ამარად და ფეხშიშველი უშველი სიტყვებით ლანძღავდა ოხილაბ მტელს და ხმასაც მონდომებით უქნებდა. რაინს თვალები დახუჭული ჰქონდა და აშკარა იყო ურჩხულ სიზმარში ებრძოდა. ისიც აშკარა იყო, დამტრეული და გადაჭერაებული დოქებიდან მთელი ოთახი დაغვრილი წითელი ღვინოს სანჩო პანსას სწორედ იმთამოჭრილი ურჩხულის სისხლი ეგონა. ამ სურათის მახველი სიცილი მალე ხარხარში გადაიზარდა ერთადდი ვისაც საერთოდ არ ეცინებოდა მასფინძელი იყო ის ღვინის დამწველო დოქებს ერთხანს დაنانები ჩესკეროდა მერეკი ჩენი რაინდი ساکენ ისეთის სახით გაემართა ვინიცის რაs მოიმოქმედებდა დალაქსრო მარემარჯვა მan მეგობარს სავსეჭიქი ჩივიყალიში ახდა ლამანჩელიც როგორც იქნა გამოფხიზლუდა Раче хеба Санчос ман კიდევ карганханზე ეცება ოთარში гигантური ურჩხულის მოჭრილი თავი და როცა ვერსად მიაგნო და ასკნა ჩვენი ბატონი მართალი იყო როცა ჯადოქრებზე ლაპარაკობდაო მას თუ არა ჯადოქრობა რეシბრალი უნდა ყოფილიყო რომ სისხლის შაძრევანი და მოჭრილი თავი უკვე აღარ საჩანდა არადა სანчоმ ხომ თავი ყველაფერი თავის თვალები თიხილა ცოთახნის წინ ამიტომაც ухсни даquelaс асети мондомებით ჯადოຄრემა სამხილები გადამასეო რომელი სიცხის შეძრება ზემელაპარაკები ყვირზე გადავიდა მასპინძელი ვერ ხედავ ჩემი წითელი ღინოა შენმა ბატონმა რომ დოქებით მოითხოვა ასე იყო თუ ისე ორი დღის შემდეგ როცა სტუმრებმა წასვა დააპირეს მასპინძელი ისეთი გამrazებული იყო როგორც ორი დღის წინ და დონკიხოდე ლამანჩელს დამშვიდობებისას უთხრა აღარასოდეს ვისურვებდი თქვენს ხელახლა სტუმრობასო